მოგესალმებით გულითადად სურს წლის მიწურულს მოგაწოდოთ ინფორმაცია უწყებაში მიმდინარე და განსახორციელებელი რეფორმების შესახებ. მინდა თავიდანვე გითხრათ, რომ რეფორმის ფარგლებში მიღებული ყველა გადაწყვეტილება არის იმ ვალდებულებით განპირობებული, რომელიც ჩვენ ავიღეთ ჩვენი ქვეყნის წინაშე, მისი სუვერენიტეტის და დამოუკიდებლობის ეფექტიანად დასაცავად. ასევე ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხო მომავლის უზრუნველსაყოფად და ბუნებრივია ჩვენ ამ ვალდებულებების ერთგულნი ვიქნებით. მინდა ასევე გითხრათ, რომ თითქმის ყველა, იქნება ეს უწყების ხელმძღვანელები, ექსპერტები, საერთაშორისო ექსპერტებიც მათ შორის, თანხმდებოდნენ, რომ ჩვენს უწყებაში ფინანსები, ხაზგასმით ვამბობ, იყო ძალიან არათანაბრად და არაპროპორციულად განაწილებული. კერძოდ, უდიდესი ნაწილი ბიუჯეტის თანხებისა იხარჯებოდა სახელფასო უზრუნველყოფაზე, სოციალურ დახმარებაზე, თითქმის 70% შეადგენდა. და ბუნებრივია, ეს შორს იყო ნატოს სტანდარტებისგან. ნატოს წევრი ქვეყნების ბიუჯეტი, რომელიც სახელფასო უზრუნველყოფას, მათ შორის სოციალურ დახმარებას უკავშირდება, დაახლოებით საშუალოდ 50%-ის ფარგლებში ფიგურირებს. ასე რომ ხედავთ, რა დიდი განსხვავება იმ სტანდარტ შორის, რა სტანდარტის მიღწევასაც ჩვენ გეგმავთ. ამიტომ აუცილებელი იყო პრინციპული მოქმედება, აუცილებელი იყო კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა ნატოს სტანდარტებთან მისაახლოებლად. ჩვენ ეს კონკრეტულად გავაკეთეთ პოლიტიკურ გუნდთან ერთად. კერძოდ, თქვენ იცით, რომ თავდაცვის ბიუჯეტში, რომელიც მიიღო პარლამენტმა, გათვალისწინებულია ის, რომ სახელფასო უზრუნველყოფას და სოციალურ დახმარებებს მოაკლდა 32 მილიონი და ის გადანაწილდა ინფრასტრუქტურასა და მომსახურება საქონლის შეძენაში. და რა არის ამის მთავარი მიზანი? მთავარი არის შეერაღებული ძალების თავდაცვის უნარიანობის გაძლიერება. მთავარი არის, სწორედ რაც თავში ვთქვი, ნატოსთან თავსებადობა. შეერაღებული ძალების მოდერნიზება და სათანადო აღჭურვა. თუ ჩვენ ამ ნაბიჯს არ გადავდგამთ, ჩვენ არ ვიქნებით მართლები ჩვენი ქვეყნის ინტერესებთან, ჩვენ არ ვიქნებით მართლები ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების ინტერესებთან. და ბუნებრივია, დავრჩებით მხოლოდ განცხადებების დონეზე, როდესაც ვაპარაკობთ ნატო სტანდარტებთან თავსებადობას. ამიტომ ჩვენი კონკრეტული ნაბიჯები ამ რეფორმის ფარგლებში სწორედ განპირობებული იყო იმ ვალდებულებით, რომელიც ჩვენი ქვეყნის ევროატლანტიკურ ინტეგრაციის გამყარებას და გამტკიცებას უკავშირდება, ჩვენი კონკრეტული მოქმედებებით, როდესაც ამ სტანდარტების უზრუნველყოფაზეა საუბარი. ეხლა მინდა კონკრეტულად რაში გამოიხატება ეს? ბუნებრივია, კონკრეტული გადაწყვეტილებები, მათ შორის იყო და არის მტკივნეული, და პირველ რიგში ეს არის სწორედ მტკივნეული მათთვის, ვინც გადაწყვეტილებებს იღებს, რადგან ამ გადაწყვეტილებების შედეგად გარკვეულწილად ადამიანები კარგავენ სამსახურს. მაგრამ ჩვენ გვაქვს, რა თქმა უნდა, ჩვენი ალტერნატივებიც, ამაზე მოგვიანებით მოგახსენებთ. ამაზე ფიქრობს მთელი მთავრობა, პრემიერ-მინისტრიც. თუ რა პირობები შეიძლება სახელმწიფომ შესთავაზოს მათი სამომავლო დასაქმებისთვის. მაგრამ მოდით პირველ რიგში გეტყვით, და ეს არის ალბათ მთავარი ინტერესის სფერო, თუ რა კონკრეტული ნაბიჯები გადაიდგა ოპტიმიზაციის ფარგლებში. ოპტიმიზაცია საფუძვლად ედო, ბუნებრივია,
რეორგანიზაცია. ეს არ იყო არანც და არანც, მხოლოდ კადრების შემცირების მიზნით განპირობებული, თუ რა მიზანი იყო ამ რეორგანიზაციის მოგახსენეთ თავში, მინდა ეს აბსოლუტურად ყველამ გავიაზროთ და გავითავისოთ. ეს ყველას ინტერესია, არა მხოლოდ თავდაცვის უწყების ინტერესი, რომ ყავდეს მოქნილი შეიარაღებული ძალები, რომლებიც ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებას და სუვერენიტეტზე ზრუნავს. პირველი ნაბიჯი, რაც ოპტიმიზაციის ფარგლებში გადავდგით, ეს სწორედ დაიწყო მართველი რგოლიდან. კერძოდ, ჩვენ პრაქტიკულად უარი ვთქვით რჩეველთა ინსტიტუტზე, რომელიც უხვად იყო უწყების ფარგლებში, კერძოდ მინისტრების მრჩევლებზე, მოადგილეების, მათ შორის გენშტაბის უფროსის მრჩევლებზე საუბარ, და თითქმის ამ გადაწყვეტილებით მილიონამდე ლარი დაიზოგა. პირველ რიგში დავიწყეთ, ეს იყო სწორედ მართველ გუნდში ოპტიმიზაცია. მეორე მნიშვნელოვანი, რაც მინდა გითხრათ, მივიღეთ უპრეცედენტო გადაწყვეტილება თავდაცვის უწყების არსებობის ფარგლებში. ეს არის პირველი გადაწყვეტილება, როდესაც კომპენსაციები გაიცა ოფიცრებზე. რამ განაპირობა ეს? ბუნებრივია, ჩვენ ყველას ღვაწლს ვაფასებთ და ჩვენ გეგმავთ მომავალ წელს მნიშვნელოვან ნაბიჯებს, რომლებიც მიმართული იქნება ოფიცრების კვალიფიკაციის შემოწმებაზე, მათ შორის ფიზიკურ ტესტირებაზე, ფიზიკური მომზადების ტესტირებაზე. და შესაბამისად, ბატონმა ოფიცრებმა მიიღეს თვითონ გადაწყვეტილება, რომ აღარ გაეგრძელებინათ სამხედრო სამსახური და სანაცვლოდ მიიღოთ კომპენსაცია. მთლიანობაში ამ კომპენსაციამ შეადგინა დაახლოებით 5.200.000 ლარი, და კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა, და ჩვენ დაახლოებით 209 ოფიცერს უკვე მივეცით ეს აღნიშნული კომპენსაცია. თუმცა სურვილი იყო, რომ მეც მიიღო, ანუ სურვილების რაოდენობა უფრო მეტი იყო, უბრალოდ ჩვენ ეს პროცესი შევაჩერეთ ამ ეტაპზე, ამ რაოდენობით დავკმაყოფილდით. და კიდევ მინდა ერთ მნიშვნელოვან ფაქტორზე გავამახვილო თქვენი ყურადღება. კერძოდ, ამ გადაწყვეტილებით ასევე ჩვენ უზრუნველყავით კარიერული ზრდის ხელშეწყობა პრინციპის. თქვენ გახსოვთ, მე ხშირად ვამბობდი, რომ ინსტიტუტის დამოუკიდებლობა, მათ შორის შეიარაღებული ძალების, როგორც ინსტიტუტის დამოუკიდებლობა, გამოიხატება კარიერული წინსვლის შესაძლებლობის უზრუნველყოფაში. და ახალგაზრდა ოფიცრებს, განსაკუთრებით ვინც კვალიფიკაციის იმ მოთხოვნებს აკვალიფიკებს, რომელიც გათვალისწინებულია ჩვენი კანონმდებლობით, შესაძლებლობა უნდა მისცემოდათ დაწინაურების და წინსვლის. თქვენ იცით, რომ ერთგვარი პირამიდის პრობლემა არსებობდა თავდაცვის უწყებაში, ანუ როდესაც თავში თავმოყრილი იყო დიდი რაოდენობა ოფიცრებისა და დაბალ რგოლს ოფიცრებისა არ ჰქონდა შესაძლებლობა დაწინაურების. ამ ნაბიჯით ჩვენ უზრუნველყოფთ ინსტიტუტის სიმყარეს, უზრუნველყოფთ კარიერული დაწინაურების შესაძლებლობას და უზრუნველყოფთ ახალგაზრდა მოტივირებული დასავლეთში განათლება მიღებული ოფიცრების წარმატებულ სამსახურს თავიანთი ქვეყნის სამსახურში. მაგრამ როგორც თავში გითხარით, ჩვენ ამ გადაწყვეტილებით იმ ოფიცრების ღვაწლს ვაფასებთ, რომლებმაც წლების განმავლობაში იღვაწეს თავიანთ სამშობლოსთვის შეიარაღებულ ძალებში. რაც შეეხება ცალკეულ დანაყოფებში, ასევე რეორგანიზაციის პროცესს, მინდა განსაკუთრებით ხაზი გაუსვა გენშტაბში განხორციელებულ, ჯერ თავში გენშტაბზე გავამახვილებთ გარკვეულ თქვენს ყურადღებას, განხორციელებულ რეორგანიზაციაზე. კერძოდ, გაუქმდა გარკვეული დეპარტამენტები, რომელიც მინდა სამოქალაქო ფუნქციებს ასრულებდნენ, თუმცა ამ ფუნქციებზე უარი არ გვითქვამს.
მაგრამ ოპტიმალური რაოდენობა შევინარჩუნეთ და მოხდა მათი სხვაგან, კერძოდ სამოქალაქო ოფისში თავმოყრა. რაც შეეხება ცალკეულ დანაყოფებს, განსაკუთრებით თქვენი ინტერესის სფერო არის, ვიცი, სამხედრო პოლიცია, აქაც ჩვენ პირველი რაც გავაკეთეთ ეს იყო, რომ ანალიზი საფუძვლიანი ჩავატარეთ, კერძოდ როგორი იყო თანაფარდობა მათ მიერ განხორციელებული ოპერატიული, მათ შორის საგამოძიებო მოქმედებებისა, ანუ სტატისტიკა ავიღეთ და ავიღეთ ასევე რაოდენობა გამომძიებლებისა და ოპერატიული მუშაკებისა. თანაფარდობა იყო ძალიან, ესე იგი, არაპროპორციული და შესაბამისად, როდესაც შედეგი არის, ანუ საქმე იმდენად დიდი არ არის, როგორც რაოდენობა სამხედრო პოლიციისა, ბუნებრივია უნდა მიგვეღო გადაწყვეტილება, რომ რაოდენობა გამხდარიყო თანაზომიერი სწორედ იმ საქმეებისა, რაც არის სამხედრო პოლიციისთვის მისი მუშაობის ფარგლებში. ამიტომ ჩვენ ჩავატარეთ ასევე ტესტირებაც და შეფასების შედეგად გამოვავლინეთ საუკეთესონი, გამოვავლინეთ, როგორც გითხარით, ოპტიმალური რაოდენობა და სწორედ ეს ოპტიმალური რაოდენობა გააგრძელებს მომავალში სამსახურს. ასევე მინდა მნიშვნელოვანი ინფორმაცია მოგაწოდოთ იმასთან დაკავშირებით, რომ იყო ესეც საჯაროდ გაცხადებული, რომ სამოქალაქო პირები დაითხოვეს სამხედრო პოლიციის ბატალიონებიდან და რა იყო ამის მიზეზი, ამასაც გეტყვით. იყო მიზეზი ის, რომ ჩვენ როდესაც ნატო სტანდარტებზე ვსაუბრობთ, ნატოს წევრ ქვეყნებში სამხედრო ბატალიონები არის დაკომპლექტებული სამხედრო პირებით და არა სამოქალაქო პერსონებით. აქედან გამომდინარე, თუ კიდევ ერთხელ ვამბობ, გვინდა ამ სტანდარტებთან მიახლოება, უნდა ჩამოვაყალიბოთ ისეთი სტრუქტურები, რომლებიც ამ სტანდარტების თავსებადია. მეცაც გეტყვით, მართალია ჰაუპტვახტის ინსტიტუტი გაუქმდა თავდაცვის უწყებაში, მაგრამ ეს სისტემა იქნა შენარჩუნებული იმითი, რომ იქ დასაქმებული პირები უფუნქციოდ იყვნენ, მაგრამ ხელფას იღებდნენ. ესეც მინდა ამის შესახებ ინფორმაცია მოგაწოდოთ. რაც შეეხება ძირითადად თუ რომელ მოსამსახურეებს შეეხება რეორგანიზაცია და ოპტიმიზაცია, ეს მე საჯაროდ ბევრჯერ ვთქვი, ეს გახლავთ ძირითადად სამოქალაქო პერსონალი. სამოქალაქო პერსონალი აქაც გარკვეულ პრობლემასთან ჰქონდა წლების განმავლობაში საქმე. შეიძლება ეს თქვენთვის ცოტა რთული იყოს გასაგებდნენ, რომ ეცდები მარტივად აგიხსნათ. კერძოდ, არსებობდა ეგრეთ წოდებული ვარსკვლავიანი თანამდებობები. და რას ნიშნავს ეს? თქვენ იცით, რომ არსებობს კანონმდებლობით ერთი ან სამხედრო სამსახური, ან საჯარო სამსახური. ასეთი რამ ბუნებაში კანონმდებლობით, ანუ კანონით გათვალისწინებული ვარსკვლავიანი, ანუ მოყავდათ ქუჩიდან, ასაქმებდნენ და აძლევდნენ წოდებას, მიუხედავად იმისა, აკმაყოფილებს კვალიფიკაციას თუ არა. და ასეთი 1000-ზე მეტი ყავს, 1000-ობით ვარსკვლავიანი თანამდებობები. იქნა სწორი გადაწყვეტილება მიღებული ასეთი თანამდებობების გაუქმებისა, მაგრამ ჩვენ ვაფასებთ, ჩვენ შევქმნით კომისიას სხვათაშორის და ქვეკომისიები 1 ნოემბრიდან, ანუ ამას სუბიექტურად არავინ არ წვითავს, თუ ვინ უნდა დარჩეს და ვინ არა, არამედ ეს კომისიები, სადაც წარმოდგენილები არიან სპეციალისტები ისევ შეერაღებული ძალებიდან, აფასებენ თითოეული სამოქალაქო პერსონალის კვალიფიკაციას და საჭიროების შემთხვევაში, თუ მათი შეფასება იქნა მაღალი, ისინი გააგრძელებენ ბუნებრივია მუშაობას. მაგრამ როგორც გითხარით, ყველა გადაწყვეტილება, რომელიც უკავშირდება პერსონებს, განსაკუთრებით სამოქალაქო მოსამსახურეებს, არის ობიექტური კრიტერიუმებით კომისიის ფარგლებში მიღებული და არავითარ შემთხვევაში მხოლოდ სუბიექტური თვითნებური გადაწყვეტილების საფუძველს. რაც შეეხება ანუ ამ კომისიებს, როგორც გითხარით, სწორედ ძირითადად კომისიების საქმიანობა არის დაკავშირებული ამ ვარსკვლავიანი თანამდებობის პერსონალების იდენტიფიცირებასთან, მათი ფუნქციების იდენტიფიცირებასთან და ასევე შტატ
გარეში, ანუ ხელშეკრულებით ვინც არიან ამ თანამშრომლების შესაძლებლობების იდენტიფიცირებასთან დაკავშირებული ამ კომისიების საქმიანობა, რომელმაც უკვე თავისი საქმიანობა შეასრულა, ამოწურა ფუნქცია და ეხლა უკვე ჩვენ ამის შეფასებას ვახდენთ და ანალიზს ვახდენთ. Та болос минда асеве да вицро кითხვა пасухის რეჟიმში უფრო დავაზუსტებთ ბევრ ინფორმაციას ის რაც თავში გამოცხადე დავაზუსტო კერძოდ ჩვენ განსაკუთრებული ყურადღება გვინდა დაუთმოთ ვეტერანებს რომლებიც ამ ოპტიმიზაციის ფარგლებში შესაძლოა სამსახურს დაკარგავენ ამაზე მინდა საჯაროდ თქვა რომ ორი კვირის წინ ბატონმა პრემიერმა თავრობის ხდომის ფარგლებში ცალკეულ სამინისტროებს მისცა დავალება რომ უპირატესად სწორედ მათი ინტერესები გაგვეთვალისწინებინა რათა ცალკეულ პროგრამებში მომხდარიყო მათი ჩართვა. გუშინ მე მქონდა საუბარი ასევე სოფლის მეურნეობის მინისტრთან და მომავალ წელს იგეგმება სწორედ მათთვის გარკვეული ინიციატივების შეთავაზება, რათა მათ ქონდეთ უპირატესი უფლება იმისთვის, რომ დასაქმნენ და სახელმწიფო იმ ვალდებულებას, რავალდებულებას მათ ღვაწლს უკავშირდება, ღირსეულად ადეკვატური პასუხი გასცეს. ჩვენ, კერძოდ, შევადგენთ სიას ამ ადამიანებისა, მე პირადად ვიქნები ამ პროცესში მთელი გულისხმიერებით ჩართული, რათა მაქსიმალურად მოხდეს მათთვის გარკვეული ალტერნატიული შეთავაზებების უზრუნველყოფა. მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა ბატონებო ეს მოგახსენოთ, რომ ჩვენ უნდა ავიღოთ საკუთარი თავის წინაშე მართლები, საკუთარი ერის წინაშე და საკუთარი ვალდებულებები გავიაზროთ და ვთქვათ, რომ თავდაცვის უწყების პასუხისგებლობა პირველ რიგში არის შეიარაღებული ძალების საბრძოლო მზადყოფნის ამაღლება. ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოების უზრუნველყოფა, ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტის და დამოუკიდებლობის გამტკიცება, ნატოსთან თავსებადობის უზრუნველყოფა. ამიტომ უნდა ვიყოთ პრინციპულები ჩვენს გადაწყვეტილებებში, წინააღმდეგ შემთხვევაში ის მავნე ტენდენცია და არასწორი პრაქტიკა, რაც წლების განმავლობაში სამწუხაროდ დამკვიდრდა, მიიღებდა უფრო მძიმე სახეს და მისი გამოსწორება და მისი შეცვლა უფრო გართულდებოდა და თავდაცვის სამინისტრომ, როგორც მე ბევრჯერ მითქვამს, თანდათან უკვე იყო კიდევაც და თანდათან უფრო გახდებოდა სოციალური პრობლემებზე უფრო ორიენტირებული და სოციალური დასაქმების, ვთქვათ, სააგენტოს მაგვარი სტრუქტურა, ვიდრე უშუალოდ ის უწება, რომელიც ქვეყნის თავდაცვაზე ზრუნავს. ამიტომ მინდა ყველამ და მათ შორის განსაკუთრებით, ვისაც ეს რეფორმები ეხება, ამას გაგებით მოეკიდოს, იმიტომ რომ ჩვენ ყოველი ისტორიული ეტაპი გარკვეული გამოწვევების წინაშე გვაყენებს და ჩვენი ვალდებულებაა განსაკუთრებით პოლიტიკოსების, მათ შორის ჟურნალისტებიც, ვისაც ეს ვალდებულება აქვს კომუნიკაცია დაამყაროს საზოგადოებასა და პოლიტიკოს შორის, ეს იქნეს სწორად გაგებული და ახსნილი და გადაცემული.